Omidam Shvidoba, Ukrainis pasuhi agresor sahamtsipos ertianobis dghedam mravalatasiani maratoni. Qvelas guaertianebs sitsotskhlis surveli ase mimarta khalqs Ukrainis prezidentma. Ruseti irtmuneba rom jarebi gakhavs. Mariam Giganis siuzhete vnakhot randomad magali amponze eskalatsiis saptkhe. Დღეს კიევის ყველა ქუჩასა და შენობაზე უკრაინის ეროვნული დროშა ფრიალებს. დილა დედაქალაქში ოლიმპიურ სტადიონზე გიგანტური 200 მეტრის სიგრძის დროშის გაშრით დაიწყო. ღონისძიება უკრაინის ერთიანობის დღის ფარგლებში გაიმართა. ოპტიმისტური განწყობა მაქვს. პუტინს ვეთყოდი რომ თავი დაგვანებოს. თუ შემოიჭრება მასაც სუდად ექნება საქმე. ავი ძაღლია. Himnis tanhlebit eronuli droshis aghmartvis tseremonias Kievis Borispolis aeroportshi tavad Ukrainis prezidenti daestro. Ertianobis dghe Ukrainam rusul agresias daupirispira aktivistebi sheikribnen meidanzes da potentsiur konfliktan dakavshirebit sakutari pozitsiebi daafiksires. Imedi gvaqs dghevandeli dghe ertianobis dghe miitans gzavnils rusetamde rom ar gsurs omi, chven ar veskhmit tavs rusets da ar gsurs sisxlis khura. Мы не боимся. Путинс ვუთხრა რომ ჩვენ არ გვეშინია და ბოლომდე ერთად ვიდგებით. Უკრაინა ერთიანია. Ფიქრობ ომი არ იქნება და ეს უფრო ინფორმაციული ომია. ევროპის ცენტრში ასეთი ომის წამოწყება მართებული არ მგონია. Ჩვენ არავის უვარდებით სახლში და ნურც ჩვენ შემოგვივარდებიან. Ჩვენ გსურს ევროპული გზა, გსურს ნატოშიც. Sanam Ukrainaში ერთიანობის დღეს აღნიშნავდნენ რუსეთის თავდაცვის სამინისტრომ ვიდეო გაავრცელა, რომელიც მათი თქმით ასახავს თუ როგორ ტოვებს რუსული ტანკებისა და სამხედრო ავტომობილების კოლონა უკანონო დარეკსირებულ ყირებს. Პუტინის ჯარების ნაწილის უკრაინის საზღვრებიდან გაყვანას ვოლოდიმირ ზელენსკი პირველად BBC-სთან ექსკლუზიურ ინტერვიუში გამოეხმაურა. Ჩვენ ჯერ არ გვინახავს რუსული ჯარების გაყვანა, მხოლოდ მოვისმინეთ ამის შესახებ. Როცა მართლა დატოვებს რუსის ჯარი ტერიტორიას, ამას ყველა დავინახავთ. Ყველა ნორმალურ ადამიანს დეესკალაცია სურს. Რაც შეეხება საფრთხეებს, ჩვენ ამას სიმშვიდით ვხვდებით, რადგან ეს წლები აგრძელდება. Რუსეთის მიერ ჯარის ნაწილის საზღვრიდან გაყვანა სკეპტიკურად უყურებს ვაშინგტონის და მსოფლიოს შეახსენებს, რომ მოსკოვიდან მომავალი საფრთხე რეალურია. Ჩვენი დაზვერვა გვეუბნება, რომ რუსეთის ძალები პოზიციებს ამ დრომდე ინარჩუნებენ და 150,000 ჯარისკაცი იმყოფება რუსეთსა და ბელარუსში უკრაინის საზღვართან. Შეჭრის საფრთხე კვლავ რჩება, ამიტომ მოუწოდებთ თანამოქალაქეებს უკრაინის დატოვებისკენ და ჩვენი დიპლომატები დროებით ლვოვში გადავიყვანეთ. Თეთრი სახლის ლიდერმა ისიც აღნიშნა, რომ მიესალმება რუსეთის ხელისუფლების მზადყოფნას მოლაპარაკებებისთვის, თუ კი დეესკალაცია დიპლომატიური გზით არ მოხდება, რუსეთს დასავლეთისგან მკაცრი ეკონომიკური სანქციები ელოდება. Კიევიდან მარიამ გიგანი გვერდება. მარიამ, ომის დაწყების რამდენიმე თარიღი მოვისმინეთ, როგორია ბოლო პროგნოზი უკრაინიდან? Diahlevan, რამდენიმე თარიღს შორის იყო 16 თებერვალი, რომელიც დღეს არის, თუმცა როგორც ნახეთ, საომარი მოქმედებები არ დაწყებულა და კიევში სიმშვიდეა. Კიდევ ერთი თარიღი, რომელიც გაჟღერდა დასავლური დაზვერვის ინფორმაციაზე დაყრდნობით, ეს იყო 20 თებერვალი, რომელიც უკავშირდება რუსეთსა და ბელარუს შორის მიმდინარე ერთობლივი სამხედრო წრთნების დასასრულს და ასევე ოლიმპიადის დასასრულს. Თუ როდის არის შესაძლებელი რუსეთის მიერ უკრაინაში შეჭრა, ამ თემასთან დაკავშირებით ჩვენ ვესაუბრეთ კიევში სამხედრო ექსპერტს იგორ კოზის, რომელმაც განგვიმარტა, რომ წარსულზე დაყრდნობით თუ ვიმსჯელებთ, მაშინ არაფერია გამორიცხული. ეს შეიძლება მოხდეს როგორც ოლიმპიადამდე, ასევე ოლიმპიადის დასრულების შემდეგაც, თუმცა ექსპერტმა კიდევ ერთხელ გამორიცხა სრულმასშტაბიანი ომის დაწყება. Რუსეთი ცდილობს, რაც შეიძლება მეტი ჯარი განალაგოს უკრაინის საზღვართან და ამის მიზანი პირველ რიგში არის დიპლომატიური ომის უზრუნველყოფა ნატოსთან, ეუთოსთან, სრულიად დასავლეთთან. მოსკოვს სურს ძალის დემონსტრაციით დაანახოს მსოფლიოს, რომ მას შეუძლია ყოფილი საბჭოთა ტერიტორიის კონტროლი. იგი დაშინების სტრატეგიას იყენებს და გავლენის სფეროების გაფართოებას სურს. დღეს რუსეთი აცხადებს, რომ წურთნებს გადის, თუმცა არავინ გამორიცხავს, რომ ხვალეს აგრესიულ ქმედებაში გადაიზარდოს. Რუსეთი იყენებს ბელარუს ამ მიზნისთვის. უკრაინა ემზადება, რომ თავი დაიცვას პოტენციური რუსული აგრესიისგან. თუმცა ის ჯარები, რაც ახლა რუსეთს ყავს საზღვრებთან მობილიზებული, არ არის საკმარისი სრულმასშტაბიანი ომისთვის. უკრაინა თავდაცვისთვის ამზად, რუსეთი კი აგრესორია. როდის შეიძლება, რომ დაიწყოს რუსეთმა შეჭრა? Რუსული გამოცდილება იქნება ეს 2014 წლის ყირიმის ანექსია თუ 2008 წლის აგვისტოს ომი. მოწმობს, რომ პუტინისთვის არ აქვს მნიშვნელობა ოლიმპიადამდე დაიწყებს თუ ოლიმპიადის შემდეგ. ამერიკას აქვს ავ
Afganetis gamotsileba, amitom upro adre gaqav sakutari mokalakeebi Ukrainidan. Es ar nishnavs imas rom konflikti gardauvalia. Ubralot shtatebi tsilobs sakutari mokalakeebi daitsvas. Piradad me ar mgonia rom Putini saomar mokmedebebs daitsqebs. Es mas aranaira daratsqobs da me amas ar vurchevdi. Vladimir Putin, Ucraina și Saumari Mokmedebe, Bistat, Rebazart, Tasauleti Urchevs, Mask, Ideu, Ertel și Axenes, Bolot, Hormetisatis, Ganmalube și Dogorz, America și Ertebuli, Statabis, Prezident Baseve, Britanetis, Premier Minister Ma, Rom, Ucraina și Șeceras, Matim Hridian, Mohobam, Kacri, Economicuri, Sancțiebi. Madlubesi, Mariam Gigani.